ეთერში ახალი ექვსზე სოფო ჩაპლეტაძესთან ერთად გამარჯობა. სამი საათის წინ გლდანის საპყრობილის საავადმყოფოში კიდევ ერთი მსჯავრდებული გარდაიცვალა. თენგიზ ბელთანიამ მძიმე ინფექციური დაავადების მატარებელი იყო. მისი ადვოკატის განცხადებით პატიმარი ბოლო ერთ თვეზე მეტი მეთვრამეტე სამკურნალო დაწესებულების რეანიმაციისა და ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში იწვა. ბოლო 20 დღის განმავლობაში ის ტომატოზურ მდგომარეობაში იმყოფებოდა. ადვოკატი ამბობს, რომ სასჯელ აღსრულების სამინისტროს მუდმივმოქმედ კომისიას მათ რამდენჯერმე მიმართეს გაეთვალისწინებინათ მსჯავრდებული ჯანმრთელობის მდგომარეობა და გაეთავისუფლებინათ, მაგრამ თხოვნა შედეგი არ მოჰყოლია. ბელთანია ნარკოტიკული ნივთიერებების შეძენა დასაღებისთვის 8 წლიან სასჯელს იხდიდა. ამ წუთებში გლდანის საპყრობილესთან გარდაცვლილის ოჯახის წევრები და ახლობლები არიან. ამ თემის დეტალებს მთავარ გამოშვებაში დაუბრუნდებით. სახალხო დამცველი კი სასჯელ აღსრულების სამინისტროს გლდანის საპყრობილეში 1 მაის გარდაცვლილი პატიმრისა და მისი ოჯახის უფლებების დარღვევაში ადანაშაულებს. ომბუდსმენი ამ უწყების მიერ გავრცელებულ განცხადებას გამოეხმაურა და გარდაცვლილის პირადი ინფორმაციის გამჟღავნება დადგმო. ტუღუში შეფასებით სამინისტრომ საკუთარი განცხადებით მსჯავრდებულის პირად საიდუმლოს მიკუთვნებული ინფორმაცია გაავრცელა, რომლის დაცვაც სამინისტროს კონსტიტუციით ევალება. გლდანის საპყრობილის საავადმყოფოში გარდაცვლილი პატიმრის ალექსანდრე დელიანიძის ექსპერტიზის ზოგიერთი დეტალი შესაძლოა დღესვე გახდეს ცნობილი. ოჯახის მოთხოვნით ცხედრის ექსპერტიზა დამოუკიდებელმა ექსპერტმა ალექსანდრე გეჯაძემ ჩაატარა. გეჯაძე განცხადების გაკეთებას დღის ბოლომდე გეგმავს. ოჯახი აცხადებს, რომ გარდაცვლილი სასტიკადაა ნაწამები. გარეგანი დათვალიერებით ცხედარს მძიმე ფიზიკური ზემოქმედების კვალი ეტყობა. როგორც გარდაცვლილის მეუღლე აცხადებს, საპატიმროში მას რამდენიმე დღე დაუმალეს პატიმრის გარდაცვალების ამბავი. შემდეგ კი განუმარტეს, რომ ის გულით გარდაიცვალა. სულ სხვა განცხადება გავრცელა სასჯელ აღსრულების სამინისტრომ. მსჯავრდებული ავადმყოფობდა ვენერიული დაავადებით. გარეგანი დათვალიერებით ცალსახად შემილია დავადასტურო, რომ რაიმე ფიზიკური, მექანიკური ზემოქმედების კვალი ობიექტური ყოველ შემთხვევაში ჩემი გასინჯვის მომენტისთვის იგულისხმება 3 მაისი. მას გარეგულად არ აღენიშნებოდა ცემის კვალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ წუთებში სამოქალაქო სოლიდარობის კამპანია სასჯელ აღსრულების სამინისტროს შენობასთან მასშტაბურ აქციას მართავს. ორგანიზაცია მინისტრთან შეხვედრას ითხოვს. ისინი ხათუნა ჭალმახელიძისთან ყველა იმ შეკითხვაზე ითხოვენ პასუხს, რომელიც ბოლო ერთი წლის განმავლობაში საზოგადოებას დაუჩნდა. ომბუდსმენის წლევანდელ ანგარიში დიდი ადგილი ეკავა საპატიმროებში მსჯავრდებულების გარდაცვალების ფართებს. გასულ წელს ქართულ ციხეებში 141 პატიმარი გარდაიცვალა, აქედან 87 პატიმარი გლდანის დაწესებულებაში დაიღუპა. დღეს პოლიტიკური კოალიცია ქართულ ოცნებას თავისი წინასაარჩევნო კამპანიის დაწყება 26 მაისის ნაცვლად 27 მაისიდან მოუწევს. კოალიციაში უკვე მიიღეს უარი თბილისის მერიიდან იმ მოტივით, რომ 26-ში დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით ცენტრალურ ქუჩებში ხელისუფლება თავადაპირებს ღონისძიებების ჩატარებას. მეორე უარი კოალიციამ ბორის პაიჭაძის სახელობის ეროვნული სტადიონის ადმინისტრაციისგან მიიღო. დირექტორატის განცხადებით სტადიონზე სარეკონსტრუქციო სამუშაობები მიმდინარეობს, თუმცა როგორც ცნობილია, სტადიონზე ეროვნული ჩემპიონატის თამაშები მაინც ტარდება. ლოკომოტივის სტადიონს ადმინისტრაციამ კოალიციას მანიფესტაციის ჩასატარებლად ნება 27 მაისისთვის დართო. ქართულმა ოცნებამ თბილისის მერიასა და ორი სტადიონის ადმინისტრაციას ხალხმრავალი მანიფესტაციების ჩატარებასთან დაკავშირებით ოფიციალურად 1 მაისს მიმართა. ჩვენ 26 მაისი დატვირთული გვაქვს მთელი ქალაქის სხვადასხვა სახის ღონისძიებებით. აქედან გამომდინარე აღნიშნულ პოლიტიკურ გაერთიანებებს შესაძლებლობა ექნებათ მანიფესტაცია ჩაატარონ 27 მაისს. დღეს დილით ზუგდიდში კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტმა ის პირი დააკავა, რომელსაც ბრალადედება ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიიდან ზუგდიდში ასაფეთქებელი ნივთიერების გადატანა. თვითმხილველების განცხადებით რაიონული პროკურატურის შენობის წინ უცნობმა მამაკაცმა შავი პოლიეთილენის პარკი დატოვა. პროკურატურის დაცვა ამ ფართმა დააეჭვა და უცნობი დააკავა. პოლიეთინელის პარკში 1 კილოგრამამდე ტროტილი აღმოჩნდა. ასაფეთქებელი მოწყობილობა სპეციალური ოპერაციების სამართველომ რამდენიმე წუთში გააუვნებელყო. საქმეს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი იწიებს. შეერეღებული დაჯგუფების წევრები, რომლებმაც სპეცრაზმს წინააღმდეგობა გაუწიეს. მომხდარიდან 6 წლის თავზე ასე მოიხსენიებს საზოგადოებრივი მაუწყებელი კორტებთან ჩატარებულ სპეცოპერაციას, რომელსაც ორი ახალგაზრდის ალექსანდრე ხუბულოვისა და ზურა ვაზარდაშვილის სიცოცხლე შეეწირა. გახმაურებული მკვლელობისთვის დღემდე არავინ დასჯილა. რობაქიძის საქმე საბოლოო განაჩენს წელს სტრასბურგის სასამართლოდან ელოდება. დაირღვა თუ არა ჟურნალისტური ეთიკის სტანდარტები და რას აპირებს გარდაცვლილის ოჯახი. დეტალები 9 საათზე. ეს იყო სიუჟეტი, რომლითაც
მოქალაქეების манипулиრებას და საზოგადოებრივმა მაუწყებელმა. ქართული მედიის სამართლებრივი დაცვის ცენტრი ჟურნალისტებისთვის პროფესიულ საქმიანობაში ხელი შეშლის ფაქტებს ეხმაურება. ცენტრი მიმართავს სამართალდამცავ ორგანოებს დეტალურად გამოიძიონ ჟურნალისტებზე განხორციელებული ძალადობის ფაქტები. ცენტრი მზადაა სასამართლოში თითოეულ ჟურნალისტის უფლება დაიცვას. Ინციდენტების გარეშე არჩეულია გუშინ ფოჩი პრეზიდენტის ვიზიტს. დესპრესჯეს ჟურნალისტ იზა სალაყაიას კამერა და ჩანთა წაართვეს. ჟურნალისტის თქმით, ცენტრალური საავადმყოფოს გახსნაზე მისულმა დაცვის წევრებს პრესბარათი წარუდგინა, თუმცა მას შენობა ძალის გამოყენები დაატოვებინეს. სალაყაიას თქმით, მან დაცვის წევრებს სურათი გადაუღო, რამაც მათი გაღიზიანება გამოიწვია. პრეზიდენტის შეხვედრის დასრულების შემდეგ სალაყაიას გადაღებული მასალის წაშლა მოსთხოვეს უარის მიღების შემდეგ კი ჟურნალისტს კამერა და ჩანთა წაართვეს. მოგვიანებით ჟურნალისტმა ხელჩანთა და კამერა საავადმყოფოს კიბე თანი პოვა, თუმცა მასში მეხსიერების ბარათი უკვე აღარ იყო. და კიდევ ერთი ინციდენტი ფოთის საავადმყოფოს ეზოში პრეზიდენტის დასახვედრად მისულ ზაზა ურგულავა ეტლიანად გადაბრუნდა. უნარშეზღუდული რძის პირას იდრა, სადაც პრეზიდენტს უნდა გამოევლო. კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ფოთის განყოფილების უფროსმა პრეზიდენტის დაცვა მას უკან დახევა და პრეზიდენტისთვის რძის დათმობა მოსთხოვა. ურგულავა კი ითხოვდა არ ჩამოფარებოდნენ და პრეზიდენტთან გასაუბრების საშუალება მიეცათ. შელაპარაკების ნიადარზე ზაზა ურგულავამ ეტლი ვეღარ დაიმორჩილა და გადაბრუნდა. ურგულავა სურდა პრეზიდენტისთვის დახმარება ეთხოვა. 4 წლის წინ ავტოავარიის დროს მას ხერხემალი დაუზიანდა. უნარშეზღუდულ სასწრაფო ოპერაციისთვის 50,000 დოლარი სჭირდება. ფოჩი პრეზიდენტის ვიზიტთან დაკავშირებით მოსახლეობის მობილიზება სახელმწიფო სამსახურები აკონტროლებდნენ. მოქალაქეების ტრანსპორტირებას პრეზიდენტის დასახვედრად სპეციალური ავტობუსები უზრუნველყოფდნენ. რამდენიმე თანამშრომელი სპეციალური სიებით აკონტროლებდა, თუ რამდენი მოქალაქე გადაადგილდებოდა ფოთის ცენტრალური საავადმყოფოსკენ. საავადმყოფოსთან მისულთა ნაწილი ჟურნალისტებთან ურთიერთობას თავს არიდებდა, ნაწილი კი ამბობდა, რომ მისვლას თხოვეს ან დაავალეს. Просто так. Мирекеса გავარტყნეს, რომ მოდისო და თუ შეგეძლია ხო წამოწანდე და შეგეძლია და მიდიო. თქვენ რატომ ებრძანდებით? აბა, რა გეთქვა რა. უწევს თუ არა საკრებულო ორგანიზებას? საკრებულოს თითოეული წევრი არის იმ ადამიანების მიერ არჩეული, რომლებსაც ახლა ჩვენ ჩემს უკან. შესაბამისად მე მათთან ერთად მემზადებ ჩვენი ქვეყნის პირველი ყოველშესახმ. და რა სახის ორგანიზებას უწევთ? ანუ თქვენ უზრუნველყავით ტრანსპორტირება მოსახლეობის თუ რა სახის? ამწუთას მე მათ ვაძლევ ინფორმაციას მომავალში საბოლოო შეხვედრის შესახებ. ქართული ოცნების პრესპიკერის მეუღლე სამსახურიდან გაათავისუფლეს. ფანჯიტიძის განცხადებით პაატა თუშურაშვილის ხელმძღვანელმა ეს გადაწყვეტილება ზეწოლის შედეგად მიიღო. მაია ფანჯიტიძის მეუღლეს ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში ქიმიურ ნარკოლოგიური ექსპერტიზის უფროსის თანამდებობა ეკავა. 1 მაის სამსახურში გამოცხადებულს თანამდებობის ნებაყოფილობით დატოვებას თხოვეს, რადგან თუშურაშვილმა უარი განაცხადა. მეორე დღეს ის სამსახურიდან გაათავისუფლეს. იცით რა, ყველა ნიშნახობდა ეთოს საფუძვლად იმას, ნუ ვიღაცას. არანაირი წინაპირობა ამისი არ ყოფილა. 3 წელი იმუშავა ამ ბიუროში და ფაქტიურად მან ძალიან დიდი წვლილი შეიტანა იმ კონკრეტული ლაბორატორიის მშენებლობაში, რომლის უფროსიც იყო თავად. ჩივილს ვაპირებთ აუცილებლად, უბრალოდ ჩემ მეუღლე აპირებს ჩივილს ორი მიზეზის გამო. ერთი ეს არის პროფესიული ღირსების შელახვა, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ბრძანებაში წერია სამსახურეობრივი მოვალეობის არაჯეროვანი შესრულება, რაც არის სრულიად აღმაშფოთებელი. Да, მეორე იმიტომ, რომ რასაკვირველია, ეს არის პოლიტიკური დევნა. თბილისის საქალაქო სასამართლოში ჟურნალისტ დინო მითიაშვილის მიერ საგარეო საქმეთა სამინისტროს წინააღმდეგ შეტანილ სარჩელზე მოსამზადებელი სხდომა დაიმართა. მოპასუხე მხარემ შესაძლებელი წარმოადგინა. დაირკვა, რომ საგარეო საქმეთა სამინისტრო ისევ უარს აცხადებს თურქ კოლეგებთან მიმდინარე მოლაპარაკებების დეტალების დახმარებაზე და მიზეზად კვლავ ინფორმაციის საიდუმლოებას ასახელებს. მითიაშვილმა საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ოფიციალურ ანკარასა და თბილისს შორის ისტორიულ ძეგლებთან დაკავშირებით მიმდინარე მოლაპარაკებებზე ინფორმაცია 30 იანვარს გამოითხოვა. თუმცა დარზავნილი ხუთი შეკითხვიდან მხოლოდ ერთზე მიიღო პასუხი. მომდევნო სხდომა 11 მაისისთვის დაინიშნა. ჩვენს მიერ შუამდგომლობა იქნა დაყენებული, რომ დღეს ჩატარებულიყო მთავარი სხდომაში გადაზდილიყო მოსამზადებელი სხდომა, თუმცა კი მოსამართლემ ყოველგვარი დასაბუთების გარეშე უარი განაცხადა იმაზე აპელირებით, რომ დღეის სხდომისათვის გამოყოფილი ჰქონდა 9:00 საათი, რაც მიგვაჩნია აბსურდულად. სრული შესაძლებლობა იყო გადაზდილიყო მთავარ სხდომაზე და დღევანდელ სხდომის გადადება საქმის გაჭიანურებად მიგვაჩნია.
თურქეთს საქართველოს ხელშეკრულების ირგვლივ საჯარო ინფორმაციის დამალვით ჩვენს საქართველოს ხელისუფლებას ჩვენ საზოგადოებას შემოაქვს შფოთი ამასთან გვაპირისპირებს მეზობელ ქვეყანასთან თურქეთთან თან ეს არის საჯარო ინფორმაცია და ვალდებულია საგარეო საქმეთა სამინისტრო გამცეს იმ კითხვებზე პასუხი რომლითაც მე მას მიმართე 30 იანვარს დღეს ლორის ცენტრალური მაგისტრალი ჭავჭავაძისა და სტალინის ქუჩების სამართალდამცავებმა გადაკეტეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ქვედანაყოფებმა 6 მაისის აღლომისთვის მზადება დილიდან დაიწყეს. 6 მაისს ლორის ცენტრში პოლიციის აღლომი და სპეციალური ჩვენება გაიმართება. პირველი პარადი იყო ყველაზე უფრო ესეთი მასშტაბური, შემდეგ ბათუმის პარადი იყო ცოტა უფრო მომცრო და ახლა ბათუმის მასშტაბის აღლომი იქნება ახლაც. ანუ გამოვლენს პოლიციის სხვადასხვა დანაყოფის წარმომადგენლები, გამოიტანენ თავის სამხედრო ტექნიკას, თავის შეიარაღებას, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ სხვადასხვა დანაყოფების ფორმები და ამ შემდეგ იმედია საინტერესო სახალისო შოუ გამოვა. პარტია თავისუფალი საქართველო ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტის და საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევებს უნდობლობას უცხადებს. კახატუკავას განცხადებით გამოკითხვებში არ იყო შეტანილი კითხვა პარტია თავისუფალ საქართველოსთან დაკავშირებით. როგორც პარტიაში განმარტავენ თავისუფალ საქართველოს რეიტინგში დაკვლევებით 14%-ია. ამერიკის საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევების შესახებ ინფორმაცია გუშინ პოლიტიკურმა პარტიებმა გაავრცელეს. ოფიციალური ინფორმაცია კვლევების შესახებ აი არის ამ დრომდე არ დაუდასტურებია. ეს არის ფარსი, როდესაც ცდილობენ კიდევ ერთხელ გეუბნებით ყურადღება გადაიტანონ იმ საკითხზე, სააკაშვილს მეტი აქვს რეიტინგი თუ ივანიშვილს, ივანიშვილს მეტი აქვს თუ თარგამაძეს და რეალურად მთლიანად იგნორირებული არის ის პოლიტიკური სპექტრი, რომელიც არ სარგებლობს ამერიკული პოლიტიკური ხელმძღვანელობის ლოიალობით. რუსთაველისა და ჭავჭავაძის რამზირებზე მიკროავტობუსები ტრამვაის ხაზის ექსპლუატაციაში შესვლამდე იმოძრავებენ. მერის საქართველოს ტრანსპორტის სამსახურის ინფორმაციით ტრამვაის ხაზის ექსპლუატაციაში შესვლის შემდეგ თბილისის მერია ცენტრალურ რამზირებზე სამარშრუტო ტაქსების განრიგსა და მიმართულებებს თავიდან გადახედავს. დღეიდან რუსთაველის რამზირზე სამარშრუტო ტაქსების მოძრაობა აღდგა. რუსთაველზე ჭავჭავაძეზე განიცადა რამდენიმე მარშრუტმა ცვლილება და შესაძლებელი გახდა რომ გავატაროთ უკვე იქ მიკროავტობუსის მარშრუტები, უღონთ იქ უკვე დაწყებული დღეიდან, დღეს პირველი მარშრუტი გავიდა იქ და უკვე კაცად იქნება განკონტროლებული ყველა ის ანებართო მოთხოვნა, რაც გულისხმობს იმას, რომ მგზავრთა გადაყვანის მომსახურების წესები უნდა იყოს სრულად დაცული. ალდარი BCA იმედიელის არციების 85%-ის მფლობელი გახდა. კომპანიის წარმომადგენლების განცხადებით, გაერთიანების შედეგად კომპანიის საცალო მომხმარებელთა რაოდენობა 420,000-ს გადააჭარბებს. გაერთიანების შედეგად ალდარი BCA სადაზღვაო ბაზარზე ყველაზე დიდი კაპიტალის მქონე კომპანია გახდება. ასევე მნიშვნელოვნად გამსხვილდება მისი მფლობელობაში მყოფი ჯანდაცვის ბიზნესი. სადაზღვაო კომპანიების წარმომადგენლები წარმატებულ ბიზნეს დარიგებაზე საუბრობენ. ვადასტურებთ, რომ გარიგება დასრულდა ჩვენსა და იმედიელს შორის და ალდაგვისია გახდა 85% აქციების მფლობელი იმედიელის და შერწყმის პროცესი დაიწყო. პოლიტიკა ორივე მხარის მენეჯმენტიდან არის ის, რომ არაფერი ცვლილება სერვისის თვალსაზრისით არ მოხდეს. შესაბამისად, მე მგონი პირიქით უფრო მეტი ფინანსური სტაბილურობა შეიძლება გაერთიანების შედეგად ორივე კომპანია. ქართველ პოლიტიკურ და საზოგადო მოღვაწეს მიხა წერეთელს მთაწმინდის პანთეონში გადმოასვენებენ. საფლავის ადრილი სპეციალურმა კომისიამ დღეს შეარჩია. კომისიის დასრულ წვდომაზე მიხა წერეთლის ნამუშევრებზე საავტორო უფლებების დაცვაზეც ისაუბრეს. ნათესავებმა კომისიის თავმჯდომარეს მიხეილ წერეთლის მიერ გადათარგმნილი ვეფხისტყაოსნისა და სიბრძნე სიცრუისას მოძებნას თხოვეს. საზოგადო მოღვაწეს საქართველოში ივნისის ბოლოსთვის გადმოასვენებენ. აწარმოებთ კონსულტაციებს ნათესავებთან, ექსპერტებთან, იმ ადამიანებთან, ვინც ერკვევა და კარგათა აქვს შესწავლილი მიხა წერეთლის შემოქმედება და ცხოვრება და გადავწყვიტეთ, დღეს კომისიამ გადაწყვიტა, რომ მისი საბოლოო განსასვენებელი, მისი საბოლოო საფლავი უნდა იყოს აქ, მთაწმინდაზე. რა თქმა უნდა, ძალიან კმაყოფილი ვართ ამ გადაწყვეტილებით, იმიტომ რომ მისი ღვაწლი, რა თქმა უნდა, ამას იმსახურებს. ეთერშია ახალი ექვსზე დაღესტანში მომხდარი აფეთქების შემდეგ მსხვერპლის რიცხვი გაიზარდა. ბოლო მონაცემებით ტერორს 20-მდე ადამიანი შეეწირა. დაშავებულთა რიცხვმა კი 120 გადააჭარბა. მახაჩკალას დარეობანში გვიან ღამით პოლიციის პოსტზე თვითმკვლელმა ტერორისტებმა თავი აიფეთრეს. კრიმინალისტების ვარაუდით ტერორტი მამაკაცმა და ქალმა მოაწყვეს. მომხდარის შემდეგ დაღესტანში პოლიცია სადარგებო რეჟიმზე გადავიდა.
Юлия Тимошенко сдамо Евро 2012 из Европы бойкотит рзелдеба Украинаши Европис чемпионатзе часто Еврокомиссиис цевробмац радаипитрес. Украинаши матчебс арц Еврокавшириса да Еврокомиссиис президентеби даэсребиан. Бойкотс Австрия да Бельгия чеуэрцтен ერთ-ერთი პირველი бойкотის ინიციატივით გერმანიის канцлери Ангела Меркель გამოვიდა. Европელი ლიდერების გადაწყვეტილება Владимир Путинმა გაადრიდა. Მისი თქმით პოლიტიკა და სპორტი ერთმანეთისგან გამიჯნული უნდა იყოს. Საფრანგეთში წინა საარჩევნო მარათონი გადამწყვეტ ფაზაში შედის. Საარჩევნო აგიტაციის შეწყვეტამდე რამდენიმე საათი რჩება. Პრეზიდენტობის კანდიდატები ნიკოლა სარკოზი და ფრანსუა ოლანდი ამომრჩევლებთან ბოლო შეხვედრებს მართავენ. Საზოგადოებრივი აზრის ბოლო გამოკითხვების თანახმად, რუშინდელი ტელედებატების შემდეგ მოქმედი პრეზიდენტის რეიტინგმა ოდნავ აიწია, თუმცა ნიკოლა სარკოზი მის მთავარ კონკურენტს 6%-იანი სხვაობით მაინც ჩამორჩება. Არჩევნებში დამარცხების შემთხვევაში სარკოზი პოლიტიკიდან წასვლას აპირებს. Moi je présiderai et je gouvernerai. როგორც მანამდეც მითქვამს, თუ ფრანგი ხალხი სხვა არჩევანს გააკეთებს, მაშინვე პოლიტიკიდან წავა. ეს ჩემი პირადი შეხედულებაა და ასეთი მიდგომა ნორმალურად მიმაჩნია. ვიცი რომ დამარცხების შემთხვევაში ოლანდი თავის საქმიანობას მაინც გააგრძელებს. ეს მისი არჩევანია. ჩინეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ უსინათლო დისიდენტს ნებადართო საზღვარგარეთ სასწავლებლად გაემგზავროს. ქვეყნის ხელისუფლებამ ჩენ გუანჩენს პირობა მისცა, რომ მისი ოჯახის წევრებს საფრთხე არ დაემუქრება, თუმცა დისიდენტის განცხადებით მის მეგობრებს ფიზიკურად დაუსწორდნენ. ოჯახის წევრებზე კი თვალთვალი გრძელდება. უსინათლო დისიდენტის შესახებ განცხადება დღეს ჩინეთში ვიზიტად მყოფმა შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა გააკეთა. Შეერთებული შტატები ადამიანის უფლებების დაცვას აგრძელებს. ჩვენ გვჯერა, რომ ქვეყნის მთავრობებმა საკუთარი მოქალაქეების უფლებები უნდა დაიცვან. Ადამიანის უფლებების დაცვა ყველა ქვეყნისთვის აუცილებელია. ჩენგმა დაადასტურა, რომ მას ოჯახთან ერთად შეერთებულ შტატებში წასვლა სურს. ჩვენ მას მხარდაჭერას უცხადებთ და პატივს ვცემთ მის არჩევანს და ღირებულებებს. 97 წლის ავსტრალიელმა მსოფლიოს დაამტკიცა, რომ უმაღლეს სასწავლებლებში სწავლა სიბერემდე შესაძლებელია. ალან სტიუარტმა ამას არჩი მედიცინაში მაგისტრის დიპლომი აიღო. სტიუარტი გინესის რეკორდების წიგნში უკვე მეორედ მოხვდა, როგორც მსოფლიოს ყველაზე ხნიერი კურსდამთავრებული. ხუთი წლის წინ იგი მაგისტრი გახდა. პირველი ბაკალავრის დიპლომი კი სიდნეის სტომატოლოგიის უნივერსიტეტში 1986 წელს აიღო. შემდეგ იმავე დარგში სადოქტორო დაიცვა. მის კოლექციაში ახლა სულ 4 დიპლომია. Орегонის ზოოპარკში მშიერი ლომი პატარა დამთვალიერებლის შეჭმა შეეცადა, თუმცა ცხოველთა მეფეს და ერთი წლის ჯერს ერთმანეთისგან მინის ბარიერი აშორებდა. ლომმა პატარა ვიზიტორის წინ შუშის რალია დაკაწრა. მშიერი ცხოველის არცელს ჯეკი მშვიდად უყურებდა და ლომთან გასაუბრებაც სცადა. პატარა ჯეკი ზოოპარკში მშობლებმა პირველად წაიყვანეს. Და ბოლოს, ნიკო ფიროსმანის შემოქმედება ცნობილმა რუსმა ჟურნალისტმა და მწერალმა იგორ ობოლენსკიმ ზღაპრება დარწია. ფიროსმანის ზღაპრები წიგნში და სცენაზე, რუსი ავტორის წიგნის პრეზენტაცია დღეს საღამოს ალექსანდრე გრიბოედოვის სახელობის სახელმწიფო აკადემიურ თეატრში იგეგმება. პრეზენტაცია საბავშვო სროლა სტუდიის მიერ დადგმული სპექტაკლი დაასრულებს. წიგნში ფიროსმანის გმირები გავაცოცხლე. ფიროსმანი თვითონ იყო დიდი მეზღაპრე. როდესაც მის ნახატებთან მიდიხარ, ყველა მათგანი საოცარ ზღაპარს გიყვება. მე შევეცადე მომესმინა მათთვის. ასე გაჩნდა წიგნი, რომელსაც ფიროსმანის ზღაპრები დავარქვი. მასში 18-19 საუკუნის ქართულ ფოლკლორზე დაყრდნობით დაწერილი ხუთი ისტორიაა მოთხრობილი. ფიროსმანის ზღაპრები ყველა თაობის მკითხველისთვისაა განკუთვნილი. დღეს საღამოს შედგება რუსული კლუბის საბავშვო სტუდიის მიერ დადგმული სპექტაკლის პრემიერა, რომელიც იგორ ობოლენსკის ზღაპრების ინსცენირების მიხედვით დავდგით. ღონისძიება ნიკო ფიროსმანის 150 წლის იუბილეს ეძღვნება. ასეთი იყო ახალი ერთსა დღის მთავარ თემებს შემსრულებლებთან ერთად ნათელი.